სახელმწიფო დღეს გახდა კვლელების, ყაჩაღების, ძარცველების, ნარკოტიკებით მოვაჭრეების და გამტაცებლების ოფიციალური ადვოკატი. ამ ქვეყანაში დღეიდან ვერც ერთი მოქალაქე უსაფრთხოდ თავს ვერ იგრძნობს. ეს გასაკვირველია ყველაზე მეტად მეხება მე და ჩემ შვილებს, იმდენად რამდენადაც ჩემი მეუღლე ამ ჩამოთვლილი დამნაშავების გარდა კიდე დაუმატებდი ორ დეფინიციას, ებრძოდა ასევე ღიად პერსონალურად კანონიერ ქურდებს და ქვეყნის მოღალატეებს. აქედან გამომდინარე განსაკუთრებული საფრთხეები და დარტყმები მოსალოდნელია ჩემს წინააღმდეგ.